ჩემო ძვირფასო ქართველებო, ჩემო სამშობლოს მონადრებულო ემიგრანტებო, ახლობლებო, შვილებო, მეგობრებო, სრულიად საქართველო გილოცავთ დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს. გისურვებთ გამთლიანებულ, მშვიდობიან, ბედნიერ საქართველოში ცხოვრებას. იმ საქართველოში, რომელში ცხოვრებასაც თვითოეული ჩვენთაგანი ნატრობთ. ნატრობთ, რომ სიყვარულის უფევდეს კაცთა შორის და სათნოება. მეტი არაფერი, გვიყვარდეს ერთმანეთი, გილოცავთ და გისურვებთ გამთლიანებას. მინდა ჩემი პატარა ლექსით მოგეფეროთ. მინდა გიამბოთ იმ სამოთხეზე, რაზეც სათქმელი ბევრზედ ბევრია, სადაც კაცობა და ვაჟკაცობა წინა პართაგან შემოგვჩენია. აქ თითოეულ ტკაველ მიწაზე ქართველთა სისხლი კვლავ ამჩნევია. მიწა, რომელზეც ქართველ ვაჟკაცმა მტერს გულმოცელი დაანთხევია და კიდე ვიცით უფრო მთავარი, ქართული მიწა წმინდანთა მიწა, ანდრია პირველწოდებულის და წმინდა გიორგის ასაკისა. საქართველო ხომ თავად ღვთისმშობლის გამორჩეულად წილხვედრი არის, ყველა წმინდანის წყალობა ჩვენ და დაანგელოზნი ფუძის და კარის. ხოდა ქართველნო, მოგიხმობთ ყველას, მტერს მტრულად დავხვდეთ, მოყვას მოყრულად და ვინატრებდი ჩვენ სამშობლოში, ვიყოთ მშვიდობით და მეგობრულად. ზუსტად იგივეს გავიმეორებ, ვიყოთ მშვიდობით ჩემო ქართველებო და მეგობრულად. მე თქვენ მიყვარხარ, გვიყვარდეს ერთმანეთი.